Butterfly. Butterfly. Where do you fly? სამშაბათს კომედიში ნახავთ. ახალი წელი სიკვით უნდა მიულოცო გორელებსა. გეხოთებთ ამას ეჭიდავით ფილმებს. სამზარეულო ზონებში აიჭიე რა ვიცი რა. ბიჭო, დავიჭიე მანდო. მე რა არისო? მე რა ბიჭო, ბაღდოშვილს ჩემი კექსი რომ გავაზინჯე, იმის მე იგრიჭება, თორე არ გახსნა პრაცე ვიცი სახე ხონდა. ეკა ჩემი დაქალი ხავს. აა, თუ შეგე დაქალი ხარ, ჯერ რა. ახლა რასაც გაჩვენებ ემოციებს არაფერი, ოკეი? აბა, ე ჯანჯუხი ჩემთან. მაგ ჯანჯუხი იქნება დღეს ოდელჩემი სამას. გადაგოდიში ვერ გიცანით? ქართულის მერი ვარ. თბილისის მერი გამიგია. აა, ქუთაისის მერი გამიგია. გალაქტიონის მერიც გამიგი, მაგრამ ხაშურის never. ჯანჯუხი დაგუკუნე! არა მოვიდა. ნახეთ სამშაბათს 22 საათზე. კომედი ფორმულაზე.